მიზანი გვაქვს. პირველი ეს არის სკოლის მუნიციპალიტეტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა, რომელიც ხელს უწყობს მუნიციპალიტეტი იყო, რომელიც აგზელდა მერენი მუნიციპალიტეტისთვის შვილობილი პროექტი მოსახლეობის საჭიროებებს. Სწორედ ის გამოცხადება და მათი შერჩევა ტერიტორიულ ერთეულში და მოახდინა, რომელიც მიზნად ისახავს სამი ნომინაციაში მეტი გორის მუნიციპალიტეტში 2023 წლისთვის სამოქალაქო ბიუჯეტის განხორციელებისთვის 3 მილიონი ლარია გათვალისწინებული, რომელიც 28 ადმინისტრაციულ ერთეულზე განაწილდება. მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც აქტიურად არის ჩართული სამოქალაქო ბიუჯეტის განხორციელებაში და ასევე მინდა მოუწოდო მოსახლეობას, რომ აქტიურად იყვნენ ჩართული და წარმოადგინონ საინიციატივო წინადადებები. სამოქალაქო ბიუჯეტის ახალგაზრდული კლუბის შექმნის მიზანი გახლავთ ის, რომ ახალგაზრდებმა აქტიური მონაწილეობა მიიღონ სამოქალაქო ბიუჯეტის საინფორმაციო კამპანიაში, მოიკვლიონ საჭიროებები მუნიციპალიტეტში და მაცხოვრებლებს გაუწიონ მენტორობა პროექტების წერის პროცესში.